საახალწლო ლექსიკონი. დეკემბერი მიიწურა. ერთი დღეც და ახალი წელი კარშე მოაღებს. მაღალი, 5 სართულიანი სახლის ეზოში დიდი გამოცოცხლებაა. ტასო, ელიკო, შაულა და ელიზბარი ნაძვის ხესთან ტრიალებენ. გიო მიწას ძლივს აჩნევია, მაგრამ ყველაზე მეც ისხმაურობს. ტასო მორთულ ნაძვის ხეს ვერცხლისფერი ბიბგები შეაყარა და კიდევ უფრო გაალამაზა. ესეც ასე, ნაძვის ხე მზადაა. თქვა ელიკო. ჩვენი სტუმარი არ მოდის? ხომ არ ეგვიანებს? ვერ ისვენებს შაულა. რომელი საათია? იკითხა ელიზბარმა. 5. მე არასდროს ვეგვიანებ. მოისმა ხმა. სიტყვის კაცი ისე ჩუმად მოსულიყო, რომ ვერ ამინშენიშნა. ბავშვები შრიამული ჩამოახვიდნენ სტუმარს. უცხო ფრინველი სკივრიდან ნაძვის ხეზე შეფრთხიალდა. ეს ნაძვის ხე თქვენთვის მოვთეთ, უთხრა სიტყვის კაც ელიზბარმა. დიდი მადლობა, თქვა სტუმარმა და ნაძვის ხესთან მივიდა. სათამაშოების ნაცვლად ტოტებზე ბაბთიანი ბარათები ეკიდა. ფერად ბარათებზე რაღაც ეწერა. სიტყვის კაცმა ხმამაღლა წაიკითხა. ბედნიერება, სიხარული, სიკეთე, მეკვლე, გოზინაყი, ჩიჩილაკი, ჩურჩხელა. სიტყვის კაც სიხარულისგან თვალები გაუწყინდა. თუ შეიძლება, თქვენს ლექსიკონში ერთ სიტყვას მეც ჩავწერ, თქვა სტუმარმა. რა საკვირველია, დიდი სიამოვნებით ახმაურდნენ ბავშვები. სიტყვის კაცმა ფარადზე რაღაც დაწერა და ნაძვის ხის ტოტზე დაკიდა. ბავშვებმა წაიკითხეს. მრავალჟამიერი, ქართული ხალხური სიმღერა, რომელიც ახალი წლის დადგომისას მთელ საქართველოში გაისმის. პაატა მამფორია. სრულიად საქართველოს ვულოცავ, დამდეგ ახალ წელს. და სიხარულის მომტანი ყოფილიყოს 2025 წელი. იტოვებთ სიმღერა მრავალჟამიერს. თქვენი ნუცა. Terma,